ჩვენს ოჯახის წევრს თუ გაუშვებდით შალვა რამიშვილთან კასტინგზე? ან თქვენ თუ მიყვართ მის გადაცემაში? Კი რომ თქვას ეუხერხულება, არაზე დატუკსავენ, ამიტომ გარბის. ეს არ ვაკეთებ კომენტარს. რას ნიშნავს? დეპუტატი ხართ და ხალხთა მიმართ ძალადობაზე გესაუბრებით და კომენტარს არ ვაკეთებ რა პასუხი? Ყოფილმა მორაგბემ დღეს გადაწყვიტა, რომ კომენტარს არ აკეთებს. არადა წლების წინ მორაგბეთა ეროვნული ნაკრების ერთ-ერთი მთავარი კამპანია ძალადობის მსხვერპლი ქალების დაცვას უკავშირდებოდა. Ქალს ვინც დაუწყო გინება, აბათუ შეგვერკინება. Ახლა სამწუხაროდ ვეღარავის შეერკინება, ვერც ის და ვერც ეს ერთდროს სახელოვანი სპორტსმენი, რომელსაც მსგავსი ამბიცია იქნებ არც არასდროს ჰქონია. Შალვა რამიშვილთან დაკავშირებით მინდა კითხოთ, ფიქრობთ თუ არა, რომ უნდა დაისაჯოს ბატონო ვიქტორ? უხერხულია ბატონო ვიქტორ. Მალე დავწმუნდებით, რომ ვიქტორ სანიკიძეს არ ეჩქარებოდა. ამ გზით უბრალოდ კითხვებს აარიდა თავი. მისგან განსხვავებით, სხვა ხერხს მიმართა დაჩი ბერაია. მერე რა თუ თავი სასაცილო მდგომარეობაში ჩაიგდო? ტელეფონზე ლაპარაკობთ. გასაგებია. Ну, ара, раз не сомсахать. Шалва рамишუთა და. ტელეფონზე ლაპარაკი შეწუნდა, თქვენ გასხოვოთ. Ра, ра, ასე. ხალხთან მიმართ ძალადობაზე ვსაუბრობთ, არ მგონი ამაზე მნიშვნელოვანი საქმე. ხო, რა იცით, მე რა ლაპარაკობ? ხალხთან მიმართ ძალადობაზე გესაუბრებით და დეპუტატ ხართ, სოფო. სოფო, ტელეფონზე ლაპარაკობ, ძალიან უშო საქმეს და ხალხს გუმიშხა. Шалва рамишუთან დაკავშირებით მინდა კითხოთ, ბატონო დაჩი. Ва, кезинат магазине на марае, а ще ако как ще то иде? Ой, ой, я. Ой, я фу. Ти паси ще му бардо, музикан паси бабча ти да уго. Гайте ще ба ახლა ლიფჩი არ ჭერს ხოლმე. Батон дачи, шалва рамешულთან დაკავშირებით მინდა კითხოთ. Мესამეს. Батон дачи. Алло. გამარჯობა. აი ვიქტორ სანიკიძეც წეღან რომ ეჩქარებოდა. ბატონო ვიქტორ, გეჩქარებოდეთ? ვეჩქარებ რა ხარ? კითხვაზე პასუხს არც მიხეილ სარჯულაძე გაგვცემს, არადა ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარეა. მას არ ეჩქარება, არც ტელეფონზე ლაპარაკობს, უბრალოდ საუბრობს. არ შეგიძლიათ რომ გვითხრათ კი ან არა, უცხადებთ ხარ დაჭერას თუ არა? არ გეუხერხულება ჩალვა რამიშვილის დაცვა? ჟურნალისტებისგან გასაქცევად ბევრ რამეს იმიზეზებენ. აი მაგალითად, ფრიდონ ინჯიას მაშინ დავეციეთ, როცა გადაწყვიტა თავი პარლამენტის ლიფტისთვის შეეფარებინა და შემდეგ ჩვენ აბსურდული მიზეზით, ვითომ აკრედიტაციის არ ქონის გამო მოვეშორებინეთ. ბატონო ფრიდონ. კითხოთ კარგაზე თქვენ. შალვა რამიშვილს რომ იცავთ, ეს ნუმერი ხომ დაცვას ნიშნავს? ფორმულადან მართ. ხო არ ჩანს. გაიგეთეთ და მაქს. აი გაჩვენებთ მაშინ. რატომ მაქვს აკრედიტაცია ბატონო ფრიდონ? შალვა რამიშვილს რომ იცავთ, არ გეუხერხულებათ? კითხვა მარტივია, პასუხი კიდევ უფრო მარტივი და ცალსახა, თუმცა ხმის ამოღება უჭირთ და თუ რატომ ეს კიდევ უფრო მარტივი მისახვედრია. რატომ არაკეთებთ? დეპუტატი ხართ და ხალხთა მიმართ ძალადობაზე გესაუბრებით და ამაზე მნიშვნელოვანი საქმე რამე გააქვთ ახლა პარლამენტში? ამაზე მნიშვნელოვანი საქმე გაქვთ ახლა? ქართულ ოცნებაში თითქოს პირი შეკრეს, განსაკუთრებით კაცმა დეპუტატებმა, რომლებიც რამიშვილს ვერც ბოლომდე იცავენ და თან ვერც ადანაშაულებენ. ამიტომ ასე მარტივად, უბრალოდ კომენტარს არაკეთებენ. ბატონო შალვა, შეიძლება ერთი წუთი შალვა რამიშვილთან დაკავშირებით მინდა რომ მკითხოთ? ბატონო გია, შალვა რამიშვილთან დაკავშირებით მინდა მკითხოთ, რა აზრი გაქვთ? რას ფიქრობთ, უნდა დაისაჯოს თუ არა ეს ადამიანი? არ უნდა დაისაჯოს. რატომ? იმიტომ, რომ ეს არის მიზან მიმართული კამპანია მის წინააღმდეგ. არავითარ შემთხვევაში არ უნდა დაისაჯოს. ქართული ოცნების ერთიანი message box-ის განშხერება მედიასთან დეპუტატმა შოთა ხაბარელმა ითავა. შაბათის ფორმულაში გასულ მძიმე აუდიო ჩანაწერს უსმინა, თუმცა დასკვნა მაინც ეს გამოიტანა, ან გამოატანინეს. თქვენ ამ აუდიოს უსმინეთ? უსმინე. აი, არასასიამოვნო მოსაშვები. შვილის ტოლ გოგოს რომ მეტყვი რომ მამაშვილურად მოეფერები, მისაღები არის ეს? მე არ ვიცი, ეს ჩემი გასარკვევი არ არის, მაგრამ ხო, მაგრამ ამბობთ რომ არ უნდა დაისაჯოს. 7 წლის შემდეგ არ არის ეს, 2018 წელს იყო. ხო, ნუ 5 წლის შემდეგ. თქვენ არიცით რომ ხშირად ადამიანები ისეკუდებიან რომ ამ თემაზე ხმამაღლა ვერ საუბრობენ, დეპუტატები ძანდებით და ხო, მაგრამ მე გეტყვით ახლა მომისმინეთ ახლა თქვენ, მე კითხვას მიყვარ თქვენ იმას რა ქვია პოლიტიკურ გიუბანს.
განცხადებებს აკეთებთ. მე კიდე გეუბნებით, როდესაც გოგონა აკეთებს პოლიტიკურ განცხადებებს და აი ალბათ და მოусმინეთ მაგას, რას აკეთებს. აი უნდა დამთავრდა ქართული ოცნება და ვსიო მათი ბოლო წუთებია და რაღაცები. ეს შეიძლება ამ ადამიანის პოლიტიკური გემოვნება არის ამის გამო. არა. მაგის გამო არა. პირდაპირ ეთყობა მიზანმიმართული თავდასხმა შალვასთან მიმართებაში. პირდაპირ მიმდინარეობს. საინტერესოა, ეს პოზიცია ექნებოდა თუ არა იმავე შოთა ხაბარელს ან სხვებს. საქმე კრიტიკული მედიის მენეჯერს რომ ეხებოდეს. მოდი ვკითხოთ. კრიტიკული მედიის მენეჯერზე რომ ყოფილიყო საუბარი, ასეთ განცხადებას გააკეთებდით მაშინაც? კრიტიკული მედიის განცხადება. Ну, ეს ქართული ოცნების პროპაგანდისტია და მესმის რომ ხმამაღლა შეიძლება ვერ საუბრობდეთ, მაგრამ კრიტიკული მედიის ქართული ის არ უარყოფს რომ არის მხარდამჭერი ქართული ოცნების, მაგრამ ის ფეიკებს არასდროს არ აკეთებს. ის ამხელს თქვენ ტელევიზიებს სიცრუეში ამხელს არა მარტო მე არ ვიცავ, ამას კანონი დაიცავს. ალბათ მამაშულური მოფერება ქართული ოცნების კაცი დეპუტატებისთვის სექსუალური შევიწროება არ არის, ამიტომაც არ აღშფოთდნენ. საინტერესოა, რას ფიქრობენ ქალი კანონმდებლები, მაგალითად ნინო წილოსანი, რომელმაც რამიშვილი ირიბა თუ პირდაპირ პირველივე დღეებში დაიცვა. იქნება ახლა აზრი შეიცვალა. თქვენ რომელი მედიასაშუალებიდან ხართ? მნიშვნელობა აქვს ამ ხარდაჭერა გამოუცხადოთ? ან პარტიულ ტელევიზიებს არ ვეწერებით ხალხი. საიდან გამოგაქვთ ეს დასკვნა? ან მაინტერესებს, ამიტომ გეკითხებით, ან თქვენ ჩათვალეთ უკვე თავი პარტიულ ტელევიზიაზე? რატომ? მაგალითად ხელისუფლების პროპაგანდისტური ტელევიზიები ამ კითხვას არ გისვამენ? ეს ქალი, ნინო წილოსანი, პარლამენტის გენდერული თანასწორობის საბჭოს თავმჯდომარეა. თუმცა მსხვერპლი ქალებისთვის სოლიდარობის გამოსაცხადებლად ან გასამხნევებლად ტელევიზიებს არჩევს. ბუნებრივია, ესეც კითხვებზე თავის არიდების იაფასიანი ხრიკია. კარგო ცანდებოდეთ. მე არ გიმშვიდობებით. ანუ თქვენ რო არ მიმშვიდობებით, ეს არის მნიშვნელოვანი. ხართ გენდერული თანასწორობის საბჭოს ადამიანის პოზიციას არ აქვს მნიშვნელობა. ხალხო ნინო, მინდა რომ კითხვაზე პასუხი მივიღო. დეპუტატი ხართ და მხარდაჭერა გამოუცხადეთ შალვა გენდერული თანასწორობის საბჭოს რომ არ ხელმძღვანელობდეს, იქნებ ამ პასუხების შემდეგ არც დაბლოდებოდით, თუმცა დაველოდეთ ამჯერად სხვა კითხვით. ხარდაჭერის გამომდინარე მისი რეპუტაციიდან და მისი პარტიული მიკერძოებიდან. თქვენი დამოკიდებულება მე არ გეთანხმებით ამ შეფასებაში, თუმცა თქვენი დამოკიდებულება გასაგებია. თქვენი დამოკიდებულება გამიზიაროთ, მეც გაგიზიაროთ ჩემი დამოკიდებულება. ინტერესებს როგორც გენდერული თანასწორობის საბჭოს თამშია ჟურნალისტი არა ელემენტარულად ადამიანს შალვა რამიშვილი რომ მადლობას კი ხდით. არ გიუხერხულებ. კომენტარს არ გავაკეთებ. და ეხლა იცით თავს პატივი და უკან არ გამომედოთ, რომ თქვენ გაყენებთ ეს ყველაფერი შეურაცხყოფას და მე არ მინდა რომ თქვენ ამ კუთხით შევიდეთ. დიდი მადლობა რომ ზრუნავთ, მაგრამ პასუხი არ მომეღია კითხვაზე. ხშირად ასეთი ქცევა უფრო მრავლის მთქმელი პასუხია, განსაკუთრებით მაშინ, თუ დეპუტატი მთავარი პროპაგანდისტის სახელის ხსენებისას ასე გარბის. არ მოგხსდებთ. კითხვას გისვამთ და მინდა მივიღოთ თქვენგან პასუხი. თქვენ ხართ დეპუტატი. გარდა ამისა ხართ ქალი. ინტერესებს უცხადებთ თუ არა სოლიდარობას ამ ადამიანებს? უნდა დაისაჯოს თუ არა შალვა რამიშვილი? კომიტეტზე ეჩქარებოდა მარიამ ლაშხსაც. გიჭირთ პასუხისგაცემა? კომიტეტის ხდომა მაქვს ამ გასაგებია, უნდა დაისაჯოს თუ არა შალვა რამიშვილი? როგორ ფიქრობ? კი თუ არა? ხდომა მაქვს და ვერ მოქცემ შალვა რამიშვილი უნდა დაისაჯოს თუ არა, თუნდაც იმ აუდიოზე დაყრდნობით, რაც ჩაბათის ფორმულამ გააფრთხილა. ფიქრობთ რომ ქალი დეპუტატის დუმილი უფრო მეტ ადამიანს გააჩუმებს შემდგომში? ქალბატონო მარია, ამის დროა ახლა, როდესაც ქალებზე ვსაუბრობთ და კითხვებზე პასუხების გასაცემად თავი არც კომიტეტის დასრულების შემდეგ შეუწუხებია. ქალბატონო მარია, ახლაც გეჩქარებათ? გასაგებია, მაგრამ ხო დასრულდა კომიტეტი წეღან, ამის გამო თქვი თუ არის ინტერვიუზე? პოსტივი გაუსტრო ფორმულას შეჯიბრებოდი და ძალიან მალე გაუსარეთ, მე ტევე პირველი იყო სამის და ეხლა მთავარი არხი დავჭაპნეთ. ეს არის რაღაცით კეზერას და მისი პატრონების შეკვეთილი კამპანიის მიზანი. ნუ ეს რეიტინგი აშფოთ. პოსტივი გადავიდა მესამე ადგილზე, გაასრო მთავარ არხს, გაასრო ყველა ოპოზიციურ არხს და ეს არ მოსწონს რა თქმა უნდა ოპოზიციას, თაკნა გამომდინარე დაგეგმა გმირთული კამპანია შალვა არამიშვილის ძინაოდ. თავარი პროპაგანდისტის ეს სრულგზავნილი კობახიძის შემდეგ ბაია კუცი
ოპოზიცია მა დააკონსპექტა. ვფიქრობ, ის ღარის პოლიტიკური არგუმენტები ხო, რატომ ას ხდება მსგავსი? ვფიქრობ, თუ არა, რომ შალვარამიშვილი უნდა დაისაჯოს. ეს ხო ყველაფერი დაემთხვა იმას, რომ რეიტინგს რომ რეიტინგს დაემთხვა, თქვენ ამბობთ, რომ პოზიტივის რეიტინგის გამო არის ეს ყველა. ანუ ხო დაემთხვა. ანუ არის იქ რაღაც პოლიტიკური სარჩო. მე საერთოდ ვერ დაკითხავთ, რომ პოზიტივის მაღალი რეიტინგი აქვს, მაგრამ ეს თქვენი შეფასებაა, კი ბატონო. თუ არსებობს საკანონმდებლო ჩარჩო, რომელიც უზრუნველყოფს სხვერპლის კაცრავად გვაგვიან. რომელიც უზრუნველყოფს სხვერპლის უზრუნველყოფს დამნაშავის დასასჯელს და ის საკანონმდებლო ჩარჩო ჩვენ რაც მომამზადა ჩვენ ხელისუფლების პერიოდში რაც მომამზადა ხო სწორედ ამისთვის კეთდება და გენდერული თანასწორობის საჭირო კონსტორი ამაზე მუშაობს რომ ყველა მსხვერპლი იყოს სათანადოდ ყურადღება ქონდეს ფიქრობთ თუ არა რომ აი თაცია სამხრეთ ძალიან ეგაჩილაძე არის მსხვერპლების სწორედ ჩალვა რამიშვილის ძალიან რთული ახლა ჩემი აი ის აუდიოზე დაყრდნობით თუნდაც რაც გავცელდა აი მამაშურად მოგეფერები იყო მე რე ვიმოხდება ამაზეა საქმე იქ თუ დანაშაულის ნიშნებია აუცილებლად უნდა მიმართოს სასამართლოს და შესაბამისი რეაგირება იქნება. ველანაირი ძალადობის წინააღმდეგი ვარ აბსოლუტურად, მაგრამ შერჩევითად არა. რას გულში შერჩევითი სამართლი? რატომ ერთხელაც არ სვავთ კითხოს ნათია ბერიძის დაზიანებებთან დაკავშირებით და ვინაგებს პასუხს მასზე ძალადობაზე? ნათია ბერიძე რა შუა შეიძლება სექსუალურად შევიწროა ვინმე ნათია ბერიძე? შევიწროება და ბულინგი არის ერთი და იგივე, სექსუალურიც, ფიზიკურიც და ასე შემდეგ. გასაგებია, მაგრამ ნებისმიერი ძალადობა არის დასაგმები, ნებისმიერი. რაფორმეთაც არ უნდა იყოს. ნებისმიერი ძალადობა. ყველა ქალს უცხადებს სული და მათ შორის თათია სამხრეთის ანა. ქართული ოცნების სახეთ ქცეული რამიშვილის უპირობოდ დაცვა რამდენიმე ქალ დეპუტატს განსაკუთრებით გაუჭირდა. ჩვენ და გასაკვირად სხვებისგან განსხვავებით მათ პროტოკოლური სოლიდარობა მაინც გამოხატეს. ზოგადად სექსუალური ძალადობის მსხვერპლი ქალების მიმართ ნამდვილად ვაცხადებს სოლიდარობას ერთი და მე ვფიქრობ, რომ საქართველოში არის ძალიან კარგი პრეცედენტები და მექანიზმები შექმნილი იმისათვის რომ უზრუნველყოთ ასეთი ადამიანები. თათია სამხარაძე ზანანია გაჭიჩილოთ უცხადებს სოლიდარობას. მას თათია სამხარაძე პირადად შექმნა საკმაოდ ეს სოლიდური პრეცედენტი თავისი სასამართლო პროცესებით. ყველა ქალს, ვინც თავს გრძნობს სექსუალურად შევიწროებულად, ყველას უცხადებს. ფასადურ სოლიდარობას დუნილზე უფრო გამყინავი ეკო ჰქონია. თუმცა ამას რა მნიშვნელობა აქვს? ფაქტი ერთია, საკანონმდებლო ორგანოში მსხვერპლი ქალების ხმაზე მეტად დღეს შალვა რამიშვილის გადახდილი მადლობა ისმის. მადლობა რომ სტორი პოლიცია მართალი პოლიცია დაიკავეს ხალხთან ძილეს აი აბსურდში